engineer, and guess what happened there? სულ ბავშვობას დაუბრუნდნენ ქუჩაში ვაკეთებდი გზებს საავტომობილო გზებს და ზუსტად ვიცოდი პრინციპში დავაგორებდი რა ტრაექტორიით გამოივლი და გადაბრუნდებოდა არ გადაბრუნდებოდა უკეთესი უარესი რაღაცებს ქეკავდი ქეკავდი მე ვარ მევლუდმელად мама чемс უნდა რომ უჭიდავე გამოსულიყავი იმართულებავე ჭიდავებისგან ოღონდ ну ქონდა ესეთი გარიგება მე ვიჭიდავებდი ვივარჩიებდი ძალიან ბევრს ოღონდ მე ექნებოდა ყველაფერი საშუალება იმისი რომ ყოლოდა მოპედი мотоциклети მე შემდეგ ავტომობილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჭიდავობაში საკმაოდ დიდი მიღწევები მქონდა პრინციპში ну ბევრს არ მოყვები ვიტყვი იმას რომ დამოუკიდებელო გახდა საქართველოს პირველი ევროპის ჩემპიონი საქართველოს ისტორიაში მე გახლავ ვარ ჭიდაობაში. ჩოვლებრივი ქუჩის მორბოლელი ვიყავი პრინციპში და ნუ ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ჩემს ავტოსპორტში მოხვედრა. ერთ-ერთ მორბოლელს გადავეყარე. იყო რაღაც კონფლიქტი, რომ ესე უნდა ყოფილიყო თუ ისე უნდა ყოფილიყო, ჩემი მეგობრის ავტომობილი გამზარდა მის სახელოსნოში და ნუ ვიდავით, მივიდა საქმე იქამდე, რომ მოდი მაშინ დავდგეთ, რა თქმა უნდა ქუჩაში, იმიტომ რომ მე პროფესიული მიმართულება მაშინ არ მქონდა და არც მიფიქრი ამაზე. ნუ ჯამში სანაძლეო ვერ შედგა და იმიტომ რომ ამ ადამიანს შეხვედროდი, წავედი, ვიპოვე საავტომობილო ფედერაცია და ვითხოვე როგორ ავიღო ლიცენზია, რომ გამოვიდო რბოლებზე, რომ სწორედ იმ ადამიანს შეხვედროდი. ხო, ну სხვაობა ძალიან დიდია ქუჩის რბოლასა და პროფესიულ რბოლას შორის. მეც ну მოვედი დიდი ამბიციით, რომ მე ვთქვი როგორ ვინ ჩემზე ძლიერი, ვინ ივლის ჩემზე, მაგრამ იმიტომ რომ ქუჩის რბოლებში პრინციპში იშვიათად მქონდა მარცხი და ну მაგრამ როგორც კი გავხდი პროფესიონალ რბოლელი, მივხვდი რომ ძალიან დიდი სხვაობაა და დავიწყე უკვე სწავლა, უკვე პროფესიულად სწავლა, ბევრი ვიდეოების ყურება თუ რა იყო, როგორი იყო, რატო იყო მოქმედებები, ბევრი ლიტერატურის კითხვა მათ შორის რას ნიშნავდა და რატო ნიშნავდა და მე უკვე როცა შემოვიდა ეს ინტერნეტი, ინტერნეტმა ძალიან დიდი ინფორმაცია მომაწოდა და უკვე როცა უკვე ზუსტად გავიგე რას ნიშნავდა ეს ზუსტები და ძალიან ბევრი ქვეპუნქტია მინდა ვთქვა პროფესიულ მართვასა და ჩვეულებრივ მართვას შორის, ნუ მივხვდი რომ იმ დროს უბრალოდ ამბიცია იყო და მეტი არაფერი, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა პლანეტაზე ვიყავ. ხო, ნუ ზოგადად ავტომობილი და ავტომობილის მართვა ყველაფერი იყო ჩემთვის ყოველთვის. ძალიან ისე შიგნიდან მაწუხებდა ეს ყველაფერი ყოველთვის და ნუ პრინციპში ხაზგასმა იქნება ყველაფერზე, თუ ვიტყვი რომ მაგნიტოფონს ავტომობილს არ ვთავ, არც რადიოს, არასდროს, იმიტომ რომ უსმენ ავტომობილს ჩემთვის ეს ის მუსიკა, რომელიც ძალიან მომშვიდებს და სულ ზუსტად იცი ყოველთვის. საბურავი უტრიალებს რას ეხება, როგორ ეხება, გაბერილია, დაშვებულია ძრავის ხმა და ანუ ზოგადად ეს ხმები ის არის რაც მასაზრდობს, ამიტომ მე ჩემთვის ყველაფერია ჩემი ცხოვრების ნაწილია და თან ძირითადი ნაწილი. ყველაზე დიდი მიღწევა ევროპის ეტაპი მაქვს მოგებული რალიში, არა წრიულ რბოლებში, ანუ რალიში, ეს არის პრინციპში
ისრასაც მივახციე. Ну, საქართველოს ჩემპიონი ვარ არაერთ გზის, სხვადასხვა სახეობებში, როგორც წრიული რბოლა, ასევე რალის სახეობებში. ეს არის და ეს. მოვალწევს ვაპირებ ფორმულის რბოლებში მონაწილეობას ქვეყნის გარეთ. Да, расскажу, минда, ро гунди იყოს, რა ჩემთანთან იყოს სხვა მონაწილეებიც და უფრო მეტად ახალგაზრდები და თუ ჩემთანთან და არა ჩემს გარეშე, ანუ ახალგაზრდები მაინც მონაწილეობდნენ ფორმულის რბოლებში ქვეყნის გარეთ. იმიტომ ჩვენში ეს დევს, ანუ ეს პოტენციალი ჩვენში დევს და ამას ვამტკიცებ უკვე 10 წლეულებია და მინდა რომ ამის ხაზგასმა სწორედ ამ ახალმა თაობამ მოახერხოს ქვეყნის გარეთ.